აგრძალულია არა მარტო რაღაც გაუყურმართლებული სქესობრივი ქორწინება და კავშირი, არამედ ჩვეულებრივი, ესე იგი, ცოლ-ქმრის შესახებ რომ ვლაპარაკობდით, ზეგან რომ ქმარმა თავის ცოლს რომ უღალატოს და ცოლმა თავის ქმარს რომ უღალატოს, ესე ძალიან მძიმე ცოდვა. იმდენად მძიმე ცოდვაა, რომ მინდა გითხრათ, რომ მკვლელობასთან არის თითქმის გათანასწორებული და სასჯელი, საეკლესიო სასჯელები ხშირად ნახავთ, რომ ერთი და იგივე ადრეს. კაცმა რომ კაცი მოკლა და კაცმა რომ იმრუშა, ერთი და იგივე სასჯელი, თქვათ, უზიარებლობის კანონი ედება თუ რაც ედება, ამ კანონის მიხედვით თითქმის ერთნაირად განისჯება. დიდ განსხვავებას ვერ ნახავთ. ეს ალბათ მაშინ, როდესაც ჯვრისწერის საიდუმლოება აღსრულებულია, თქვათ, ამ შემთხვევაში. მნიშვნელობა არ აქვს ამას, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა ცოლი შეირთო და არ იყო მაშინ მორწმუნე და ამ ცოლი არ ყავს მორწმუნე და ჯვრისწერაზე არ თანხდება, მაგრამ ცოლ-ქმარნი არიან, შვილები ყავთ, ის უკვე ოჯახია. ამ ოჯახს, როდესაც ღალატობს ადამიანი და მე რა ვთქვათ, ეკლესიაში თუ მოვიდა და განცდა აქვს ამ თავისი ცოდვისა და რაღაცა სასჯელი უნდა განისაზღვროს, საეკლესიო სასჯელი, ესეც მოწყალებაა, მინდა გითხრათ ღვთისა, ხო, რომ ამ სასჯელით ჩვენ გამოსყიდვას ვახერხებთ რაღაცნაირად ჩვენი შეცოდებისა. აი ეს სასჯელი დიდად არ განსხვავდება, ხო გეუბნებით, აი თითქმის განსხვავებას ვერ ნახავთ მკვლელსა და მრუშს ადამიანს შორის. ამიტომაც ძალიან მძიმე ცოდვა ეს, რომელიც თითქოს ბუნების წინააღმდეგი ცოდვა არ არის, იმიტომ რომ როგორც ვთქვათ, ფიზიკურ შიმშილს განიცდის ადამიანი, შეიძლება ასეთივე მოთხოვნილებები აქვს მას, შეიძლება არა აქვს აუცილებლად. ყველა ადამიანს აქვს, ესა ჯანსაღ ადამიანს. მაგრამ როდესაც ეს გაუყურმართებულია და ერთნაირ სქესს, აი ერთი სქესს ტოლვა აქვს ერთმანეთის მიმართ. ამ შემთხვევაში როგორ იქცევა ეკლესია? ეკლესია, რა თქმა უნდა, ღებულობს ასეთ ადამიანებს, სიხარულითაც ღებულობს, იმიტომ რომ როგორც კი ვხედავ, რომ ვიღაცას გამოსწორება უნდა, ვიღაცას კვლავ კავშირის აღდგენა უნდა ღმერთთან, რა გადახრაც არ უნდა კონდეს, ან რა შეცოდებაც არ უნდა კონდეს ჩადენილი, რა თქმა უნდა, მე მასთან და აი წეღან ერთ-ერთ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ მოძღვრის შესახებ, რომ ლიფტში ადარესო და რომელ სართულზეც გამოიძახებენ, იქ უნდა ჩავიდესო და კვლავ იმას გავიხსენებ, რომელ სართულზეც გამოიძახ, ყველაზე დაბალ საფეხურზე ჩავალ და რა თქმა უნდა დავეხმარებე მას, რომ ეს კავშირი აღდგეს მასა და ქრისტეს შორის. მაგრამ თუ კი ადამიანი ამბობს ასეთ რაიმეს, რომ მე ახლა ასეთი რადგან ვარ, ამ ცოდვაში ვარ, ეს იგივეა, თქვათ, კაცი რომ მოვიდეს და მე ახლა ცოლს ვღალატობ, მაგრამ მე ასე უნდა გავაგრძელო ცხოვრება და თქვენ ახლა ეკლესიამ არ უნდა მითხრათ მე ამის შესახებ არც საყვედური და არც ის უნდა მითხრათ, რომ ეს ცოდვა. რატომ მეუბნები რომ ცოდვა?